ჯერ ხომ რამდენიმე დღის წინ ლევან გოგიჩაიშვილმა ვერ შეამჩნია ჩართული მიკროფონი და ცოტა უხეშად ალაპარაკდა. დღეს კი ინტერნეტში ასეთ ჰედლაინსაც წაიკითხავდით. პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე უარყოფს, რომ პლენარულ სხდომაზე ყ-ზე დაიკიდე თქვა. მედიაში გავრცელებული ინფორმაციით კობახიძემ ანრი ოხანაშვილს შესთავაზა, რომ ოპოზიციის ხმაური ერთ ადგილას დაეკიდებინა და ეგ ადგილი ფეხი არაა. თავად კობახიძემ კი ეს ინფორმაცია შემდეგი სიტყვებით უარყო. ტყუილი ინფორმაცია არის გავრცელებული. მსგავსი რამ მე არ მithქვამს. ჩემი კოლეგები დამემოწმებიან, რომ ეგ სიტყვა ცხოვრებაში არ მიხმარია. ხო და საერთოდაც არც გამიგია ახლა გავიგე დეპუტატებისგან პირველადო. შეიძლება კობახიძე სიმართლეს ამბობს. მართლა? ეგეთი კაცია. და მართლა შეიძლება რომ მართლა არასოდეს უთქვამს მანამდე. მაგრამ მით უარესი. წარმოგიდგენიათ, სადამდე მიიყვანა ჩვენი ქვეყნის პარლამენტმა ეს 40 წლის კაცი, რომ ეს სიტყვა ცხოვრებაში პირველად ათქმევინეს. გამწარეს გოგიწულა იასავით. როგორც ჩანს, ღილაკების არევა უკვე წარსულში რჩება და ახლო მომავალში პარლამენტარების მთავარ გამოწვევად ბოლომდე არ გამორთული მიკროფონები იქცევა. სწორედ ამიტომ შემოგთავაზებთ ჩვენს ვერსიებს, რაზე საუბრობენ დეპუტატები, როცა მიკროფონები გამორთულია. დაახლოებით ასეთი დიალოგები დგება ხოლმე ალბათ. მწვანე რომელია? მარცხენა. მარცხენა? ჩემკენ. არ გადაჯდე რა. ან რაო რა თქვა, დაიკიდე კის დააჭირე. ან კიდე შეგეშალა? რავი, აბა ვნახოთ. არის ძიძე. ან ასეთი ყოფითი, შენთვის რა უთხრა კატლეტი. ან თავმჯდომარე რომელია? კობახიძე. კობახიძე რომელია? ან ეს ხმას რო არიღებენ ის 30 არიან. ან ნაცი კოცი რა შუაშია კაინაშა. ან ასეთი დიალოგი. ეს ვინ გიქნა? ბიძინამ. სხვა რა ვახარ? ან ასეთი, ცოტა რომანტიული. ამ საღამოს რა საკეთებ? რა? არაფერი. ან რაღაც შეიცვალა დარბაზი, ხო? კი, თბილისში გადმოვედით. მე ვარ მიშა მშვილდაძე და თუ გინდათ ნახოთ ჩვენი ვიდეოები, დაალაიქეთ ჩვენი პეიჯი. თუ არ გინდათ ნახოთ, მაინც დაალაიქეთ და ვიდეოები რომ ჩაირთვება თვალები და ხუჭი.